მოგესალმებით, შემოგთავაზებთ სლაიდ-შოუ სამკუთხედის ფართობის გამოთვლის შესახებ. განვიხილოთ ერთ-ერთი ფორმულა. ესი ტოლია ჰ-ის ნახევრის, ანუ სამკუთხედის ფართობი ტოლია გვერდისა და მასზე დაშვებული სიმაღლის ნამრავლის ნახევრის. ვაჩვენებთ თითოეულ სამკუთხედზე, რომელია ა და მასზე დაშვებული სიმაღლე. მოცემულ მახვილკუთხა სამკუთხედში ა არის ეს გვერდი, ჰ მასზე დაშვებული სიმაღლე. შეგვიძლია ფართობი გამოვთვალოთ ნებისმიერი გვერდით და მასზე დაშვებული სიმაღლის ნახევრითაც. მოცემულ ბლაღკუთხა სამკუთხედში ა არის გვერდი, ხოლო ჰ, რომელიც დაშვებულია ა გვერდის გაგრძელებაზე, მდებარეობს სამკუთხედის გარეთ. მოცემულ მართკუთხა სამკუთხედში ა არის ერთი კათეტი, ხოლო ჰ ემთხვევა მეორე კათეტს. ამიტომ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მართკუთხა სამკუთხედის ფართობი გამოითვლება კათეტების ნამრავლის ნახევრად. მოცემული ფორმულის გამოყენებით ამოვხსნათ ერთ-ერთი ამოცანა. ვთქვათ, მოცემულია, რომ გვერდი არის 10 სანტიმეტრი, ხოლო მასზე დაშვებული სიმაღლე არის 3 სანტიმეტრი. უნდა ვიპოვოთ სამკუთხედის ფართობი. გავიხსენოთ, რომ ფართობი გამოითვლება AH-ის ნახევრით. ვინაიდან ა არის 10, ხოლო ჰ არის 3, სამკუთხედის ფართობი ტოლია 10 გავამრავლოთ 3-ზე, შევაფარდოთ 2-თან, ანუ ტოლია 30-ის ნახევარი და 15 სანტიმეტრ კვადრატის ტოლია ფართობი. ამრიგად დავიმახსოვროთ, რომ სამკუთხედის ფართობის ერთ-ერთი ფორმულა არის AH-ის ნახევარი. გმადლობთ ყურადღებისთვის.